სურს საქართველოში თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები ვიხილოთ. Ამის შესახებ ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის პრესსპიკერმა მეთიუ მილერმა ბრიფინგზე განაცხადა. მილერი ამბობს, რომ ისინი მომდევნო დღეებს ყურადღებით დააკვირდებიან. Luxemburgul și Eurocavșilis zogat sakmeta sapčos, schudomaze sakartulus sakit higanehiles, rogot șahodris da strulebișem de gamartul preskonferenția ze schudomis hamzhonelma. Eurocavșilis sakit hepsi ungretis ministrma Janoš Boka Mahnišna germanis delegațiem sakartulus și bolud rozgan vitarebuli movle nebidare negan sahilbalat. Dacă ide verthalda da strule Eurocavșilis mudmi viert guleba regionis, stabilul robisa da democrateul ministra pebe bismimart. Misit kmit nișnulovani drodaitmo Europulis sapčos summit. Istuis momzadebas, romelic 17-18 octombrie gaimarteba. Aghsanishnavia, rom sva sakitxebtan ertad Evrokavshiris liderebi sagareo politikis mimartulebit quradghebas sakartveloshi arsebul vitarebasats dautmoben. Სახელმწიფო უსაფრთხოების და მოქალაქეთა მშვიდობიანი თანაცხოვრების ინტერესებიდან გამომდინარე ქსურს ვაცნობოთ საზოგადოებას, რომ მიღებული ინფორმაციით პოლიტიკურ წრეებთან დაკავშირებული ჯგუფები საქართველოში მოახლოებული საპარლამენტო არჩევნების წინა დღეებში გეგმავენ ხელოვნური ინტელექტის და სხვა თანამედროვე ტექნოლოგიების მეშვეობით დამონტაჟებული ფალსიფიცირებული ვიდეო და აუდიო ჩანაწერების გავრცელებას. ამის შესახებ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მიერ გავრცელებულ განცხადებაში ენათქვა, მის უსის ცნობით აღნიშნულ ჩანაწერებში გამოყენებული იქნება საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენელთა ხმები და ვიდეო გამოსახულება. მათი ინფორმაციით აღნიშნული ყალბი ინფორმაციის გავრცელების მიზანი ხელისუფლების შტოებს შორის დაპირისპირების გამოწვევა, აგრეთვე ხელისუფლებასა და მართლმადიდებლურ ეკლესიას შორის შუღლის ჩამოგდება და ხელისუფლებასა და დასავლელ პარტნიორებს შორის ურთიერთობების გაუარესებაა. Albanetma Eurocavșirși gacevria nebaze molaparagebebi oficialurat daicom. Eurocavșirma molaparagebebis gaxnis paralelurat unda daadasturos, rom kvekana, adamienis uplebebis, kanonis uzenaesobis da demokratiuli institutebis funkcionirebis evropul principebs akmaqopirlebs. Aghnishnuli sakitxebis shesakheb molaparagebebi gacevria nebis procesis daskunit etapamde gagzeldeba da is sabolo shedegis gamsazghreli ikneba. Evropului sapčos prezident Charles Michel, Ucrainis prezident Volodymyr Zelensky 17 octombrie Evropului sapčos summit se dapatija. Amis shesakheb Michelim X-is gverdze tsers. Michelis ganzkhadebitve sapčoze sheaphaseben Ukrainis tsinaagmdeg mimdinare omis shedegebs. Ukrainis prezidenti ki tavis gamarjobis gegmas tsaradgens. Israelis თავდაცვის ძალების ცნობით სამხრეთ ლიბანში ოპერაცია გრძელდება და ბოლო 24 საათის განმავლობაში ათობით ტერორისტის ლიკვიდაცია განხორციელდა. Israelis არმიაში ამბობენ, რომ მათი ჯარები ჩაერთნენ პირისპირ ბრძოლაში ჰეზბოლას მებრძოლებთან და ასევე დაუპირისპირდნენ მათ ისრაელის საჰაერო ძალების მიერ განხორციელებულ საჰაერო იერიშებით. Israelis თავდაცვის ძალებში ამბობენ, რომ აღმოაჩინეს რაკეტების გამშვებები, ნაღმტორცნები, ყუმბარები, ტანკსაწინააღმდეგო რაკეტები და სხვა იარაღი, რომლებიც მიმართული იყო ჩრდილო Israelis ქალაქებზე. Მათივე ცნობით გასული დღის განმავლობაში ისრაელმა საჰაერო იერიში ჰეზბოლას 140-ზე მეტ ობიექტზე მიიტანა, მათ შორის სახმელეთო ჯარების ხელმძღვანელობით. Მედიაში გავრცელებული ინფორმაციით, შეერთებულმა შტატებმა ისრაელს ღაზა სექტორში ჰუმანიტარული ვითარების გაუმჯობესებისკენ მოუწოდა. წინააღმდეგ შემთხვევაში შესაძლოა ამერიკული სამხედრო დახმარება კითხვის ნიშნის ქვეშ დადგეს. ამის შესახებ ინფორმაციას გამოცემა Reuters-ი წყაროებზე დაყრდნობით ავრცელებს. Paralelurat Israelis premier-ministr Benjamin Netanyahu Netanyahu-სა და საფრანგეთის პრეზიდენტ ემანუელ მაკრონ შორის სატელეფონო საუბარი შედგა, რომლის დროსაც ნეთანიაჰუმ განაცხადა, რომ ის ლიბანში ცეცხლის ცალმხრევად შეწყვეტის წინააღმდეგია. შეგახსენებთ, ნეთანიაჰუმ კვირას გაეროს მოუწოდა გაიყვანოს სამხრეთ ლიბანში განლაგებული სამშვიდობო ძალები, რომელიც 700 ფრანგ ჯარისკაცს მოიცავს და განაცხადა, რომ ჰეზბოლა მათ ცოცხალ ფარად იყენებს.